განვაახლებთ თამაშს. ჩვენთან რატი ანდრონიკაშვილს ვხედავთ პარკეტზე, სწორედ ის განაახლებს და ის შემოიტანს ბურთს. მალე ბოლდვინი გათავისუფლდა, მიიღო ეს ბურთი შერმადინი ზემოთ, ვერ გაუთავისუფლა, ეხა მოაშორა ერთი კაცი, ბოლდვინი სამიანი. გაუშვა, ვერ ჩააგდო მოხსნაზე ბურჯანაძე. ოჩახ, რა კარგი იყო ახლა. გოგა. ისევ თორნიკე. კაპიტანმა გადაიტანა ბურთი. დუდა, მამუკელაშვილი. სანდროსაც კარგა ხანია ბურთი აღარ ჩაუგდია და არ შეუტევია, ვნახოთ. ჯერ თორნიკე. კარგი გატანა ბოლდვინი, არ ისროლა სამიანი, გავიდა სტეპბექი, ისროლა, ვერ ჩააგდო. თორნიკე და გოგა ბურთზე მიდიან, თორნიკემ მოხსნა უნდა აიციოს, ჩააგდო რთული ბურთი. ბოლდვინს თითქოს პირველ სიტუაციაში შეეძლო. ბოლდვინი ცდილობს გახსნას, ვერ გაიხსნა, მამუკელაშვილმა მიიღო ბურთი. წავიდა. გაიძრა და ჩააგდო! ვიცოდი, ზუსტად ვიცოდი. ტაიმ-აუტი აიღო სკარიოლომ. +9.